მოწინააღმდეგე აზოვსტალზე საჰაერო დარტყმებს არწყვეთ. სამის შესახებ უკრაინის შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის ანგარიში აღნიშნული. მარიუპოლში დამპყრობლების ძირითადი ძალისხმევა მიმართულია აზოვსტალის ქარხნის მიდამოებში ჩვენი შენაერთების დაბლოკვასა და განადგურებაზე. მტერი არწყვეთ საჰაერო დარტყმებს აცხადებენ გენერალურ შტაბში. მათივე ცნობით რუსული ძალები არწყვეტენ შეტევით ოპერაციებს აღმოსავლეთის ოპერაციულ ზონაში, რათა დაამყარონ სრული კონტროლი დონეცკის, ლუგანსკისა და ხერსონის ოლქების ტერიტორიაზე და შეინარჩუნონ სახმელეთო დერეფანი დროებით ოკუპირებულ ყირიმთან. გენშტაბის ინფორმაციით, უკრაინულმა ძალებმა გასული დღის განმავლობაში დონეცკისა და ლუგანსკის ოლქების ტერიტორიაზე 9 შეტევა მოიგერიეს. გაანადგურეს 8 ტანკი, 6 ერთეული ჯავშენ ტექნიკა, 5 მანქანა და 1 საზენიტო დანადგარი. ამასთან საჰაერო თავდაცვის ნაწილებმა 4 უპილოტო საფრენი აპარატი ჩამოაგდო.